Δοξολογούμε τον Τριαδικό Θεόν Μადλობთ და ვადიდებთ ღმერთს που είμαστε σήμερα μαζί σας იმისთვის რომ დღეს თქვენთან ერთად ვართ και εν ενή στόματι και μια καρδία προσφέρουμε την ανέμαχτον ταύτην θυσία. და დღეს ერთად შევწირეთ უფალს უსისხლო მსხვერპლი προς τον Θεόν Πατέρα ღმერთმავა και τον παρακαλούμε όλοι προσφέροντες κατά τη διάρκεια της Θείας Λειτουργίας τα διάφορα αιτήματά μας. და ჩვენ ღმერთ მამას ყველა ერთად შევწირეთ და მივართვით სხვადასხვა ჩვენი თხოვნა და ვედრება. Όλοι έχουμε αιτήματα. ყველას გვაქვს რაღაც სათხოვარი ღმერთის Γιατί όλοι έχουμε προβλήματα. რადგან ყველა ჩვენგანს აქვს პრობლემა. Και μας είπαν οι Άγιοι Πατέρες και μας ερμήνευσαν ότι ο άνθρωπος όσα χαρίσματα κι αν έχει είναι αδύναμος να λύσει τα προβλήματά του χωρίς την εξ ουρανού βοήθεια. წმინდა მამებმა გვასწავლეს რომ ადამიანს რა ქარიზმებიც, რა ნიჭებიც და არ უნდა ქონდეს ღვთისგან საკუთარ პრობლემებს თვითონ ვერ გადაჭრის. Γι' αυτόν το μυστήριο της Θείας Ευχαριστίας είναι μεγάλη ανακούφιση για όλους μας. ამიტომაც წმინდა წირვა, ჟამის წირვა არის ყველა ჩვენთაგანისთვის დიდი ნუგეში და ამოსუთქვა. Και πόσον αδικεί κανείς τον εαυτόν του όταν απέχει από αυτό το Άγιο Μυστήριο των Μυστηρίων. და რამდენად უსამართლოდ ექცევა ადამიანი თავის თავს, როცა წირვას განსაკუთრებით აკლდება. Διότι στη Θεία Λειτουργία παίρνουμε την εξύψους δύναμη για να μπορέσουμε να τελειώσουμε τον καλό αγώνα μας. წმინდა წირვაში ვიღებთ სწორედ იმ ძალას, რომელიც გვჭირდება ჩვენი სულიერი ღვაწლის აღსასრულებლად. Ο άνθρωπος μετά την πτώση είναι σε δεινή κατάσταση. ადამიანი დაცემის შემდეგ ძალიან ძიმე ყოფაში აღმოჩნდა. Οι Άγιοι Πατέρες είπαν κυριολεκτικά είναι σε διεστραμμένη κατάσταση. წმინდა მამები ამას გახსნილ დამახინჯებულ მდგომარეობას უწოდებდნენ. Και έλεγε κάποιος επίσκοπος από την Ελλάδα, ο οποίος ήταν ενάρετος και άγιος άνθρωπος, ο πατήρ Αυγουστίνος Καντιώτης. ერთი საბერძნეთში მე-20 საუკუნეში იყო ერთი წმინდა ცხოვრების ეპისკოპოსი, რომელსაც სახელად ერქვა Αυγουστίνე. Αν είχε κάποιο μηχάνημα που μπορούσε να διακρίνει τους λογισμούς μας, το τι λογισμούς έρχονται εις τον νου του ανθρώπου, σε όλους μας δηλαδή, τότε δεν θα μπορέσουμε να αντικρίσουμε ο ένας τον άλλο. ამბობდა რომ ადამიანებმა რო გამოიგონონ გულის სიტყვების და აზრების ამომცნობელი აპარატიო, ერთმანეთის თვალებში შეხედვა შეგვწვებოდაო. Γι' αυτόν ερχόμεθα εδώ και ζητούμε την δύναμη για να μπορέσουμε να αξιωθούμε, να αποβάλλουμε τα πάθη μας. ამიტომაც მოვდივართ აქ და ვითხოვთ ზეგარ და მოძალას იმისათვის რომ ვნებებისგან გავთავისუფლდეთ. Διότι πίσω από κάθε πάθος κρύβονται τα δαιμόνια. რადგან თითოეული ვნების უკან დემონები იმალებიან. Δυστυχώς σήμερα οι σύγχρονοι Ευρωπαίοι δεν παραδέχονται τα δαιμόνια. სამწუხაროდ დღეს თანამედროვე დასავლეთ ევროპა არ აღიარებს დემონების არსებობას. Και λένε ότι τα δαιμόνια συμβολίζουν το γενικό κακό. და ესო რო ამბობდენო დემონებიო ადრეო ზოგადათო არისო სიმბოლო ზოგადი ბოროტებისა. Δεν υπάρχει αφηρημένο κακό. აბსტრაქტული ბოროტება არ არსებობს. Και δεν δημιούργησε ο Θεός τίποτα το κακό. ღმერთს არაფერი ცუდა და ბოროტად არ შეუქმნია. Ακόμα και ο διάβολος, λένε οι Αγίοι Πατέρες, δεν είναι φύση κακός. ეშმაკიც კი, როგორც გვასწავლიან წმინდა მამები, ბუნებით ბოროტი არ არის. Είναι προαιρέσει κακός. თავისი არჩევანითა და განწყობით გახდა ბოროტი. Γι' αυτό μας ετώνησαν οι Αγίοι Πατέρες ως οι μάστορες, ως οι καθηγητές του πνευματικού νόμου, ότι σε κάθε αμαρτωλή υποχώρηση που κάνουμε, κοινωνούμε με τα δαιμόνια. ამიტომ ამბობდნენ წმინდა მამები, რომ როდესაც რამე ცოდვას ჩავიდენთ, დიც იქნება თუ პატარას,
დემონების ზიარები ხვდებით Και εισέρχονται μέσα μας τα δαιμόνια, όπως έλεγε το σημερινό Ευαγγέλιο. და შემოდიან ისინი ჩვენში ისე როგორც დღეს წმინდა სახარებაში წავიკითხეთ. Και πολλές φορές γίνεται δωρεά από το Θεό και φεύγουν από μέσα μας τα δαιμόνια, αλλά εμείς δεν προχωρούμε, δεν μετανοούμε, δεν αναβαθμιζόμεθα πνευματικά και πάλι έρχονται πίσω, επιστρέφουν με έτερα 7 δαιμόνια πονηρότερα των πρώτων. ჩვენ ზოგჯერ ღმერთი გვაძლევს ხოლმე წყალობას თავის მარლს განდევნის ამ დემონებს ჩვენი სულისგან, მაგრამ რადგან ჩვენ სულიერად გარჯა არ გვინდა და ზარმაცები ვართ, ის დემონებიც ბრუნდებიან და კიდე 7-ჯერ თავიზე უარესები მოყავთ ჩვენში. Άρα υπάρχει και διαβάθμιση στην πονηρία των δαιμόνων. Έτσι μας απεκάλυψε ο Χριστός. შესაბამისად სახარების თანახმად ეშმაკებშიც არის რაღაც რანგები. Γι' αυτό να προσέχουμε πολύ, να απεμπολούμε τις δαιμονικές ενέργειες ποιούντες την αρετή. ამიტომ უნდა გავთავისუფლდეთ დემონური ენერგიებიდან სათნოებების აღსრულებით. Γι' αυτό μέσα στη ζωή της Εκκλησίας θα κατορθώσουμε να εκδιώξουμε τα δαιμονική ενέργεια που κάθε ένας έχει μέσα του. ეკლესიის საშუალებით შეუძლია თითოეულ ჩვენგანს განთავისუფლდეს დემონური ენერგიებისგან, რომელსაც სამწუხაროდ დიდ თუ მაღალ დონეზე ვატარებთ ყველანი. Γι' αυτό και ένας ενάρετος γέροντας, ο κατασάρχαν αδερφός του Αγίου Ιερομάρτυρος του συγχρόνου Φιλουμένου, ο πατήρ Ελπίδιος, იყო მე-20 საუკუნეში იყო ერთი მღვდელმოწამე იერუსალიმში ეწამა, ერქვა წმინდა ფილუმენი, მას ჰყავდა ხორციელი ძმა ტყუპისცალი, რომელსაც ერქვა ბერი ელპიდე და ცხოვრობდა ეს მამა ელპიდე ათონზე. είχε τυπικό κάθε απόγευμα να διαβάζει τους εξορκισμούς του Μεγάλου Βασιλείου και να μνημονεύει όλους τους πατέρες της Νέας Κήτης. ამ კაცს ჰქონდა წესად ნეას კიტი არის ათონზე ეგეთი ადგილი და ყოველ საღამოს კითხულობდა ბასილი დიდის კვეთებულის ლოცვებს ყველა მამისთვის, რომელიც კიტში მოღვაწეობდა. Και του έλεγαμε εμείς οι νεότεροι τότε, γέροντα ήμιθα δαιμονισμένοι. მეკითხებოდით ხოლმე, რა არისო, შეპყრობილები ვართო თუ ეშმაკეულები, რომ ამ ლოცვებს კითხულობ ყოველდღეო. Και μας έλεγαν, ο μη απαθής άνθρωπος είναι δαιμονισμένος. და პასუხობდა, რომ ადამიანი, რომელსაც რაიმე პატარა ვნებაც კი აქვს და არ არის უვნებო, άλλος σε μικρό βαθμό, ეზიარება άλλος σε დემონურ μεγάλο. ენერგიებს, ან მცირე იქნება თუ დიდი დოზით. Γι' αυτό και πρέπει και εμείς να παρακαλούμε τον Χριστό μας να έρθει η χάρις μέσα μας για να μας ελευθερώσει από τις διάφορες δαιμονικές ενέργειες. ამიტომ უნდა ვთხოვოთ ქრისტეს, რომ მოვიდეს, მოგცეს მის თავისი მადლი, მოვიდეს ეს მადლი Και τότε ჩვენთვის ειρηνεύομαι. და გაგვათავისუფლოს Και να ყველანაირი ξέρετε, დემონური αυτό που ენერგიისგან. διώχνει το διάβολο და მაშინ ιδιαίτερα შვიდდებით. είναι το πένθος και το κλάμα των καταθεών. და იცოდეთ რა არის ის, რაც განდევნის ჩვენგან დემონურ ენერგიებს. ყველაზე მეტად ეს არის შინაგანი გლოვა და ცრემლები. Ο Άγιος Ιωάννης της Κλίμακος λέγει ότι στον άνθρωπο που κλαίει, όχι δεν μπορεί να τον πειράξει ο δαίμονας, δεν μπορεί καν να πλησιάσει. იოანე კიბის აღმწერელი ამბობს, რომ ადამიანი, რომელიც სულიერად ტირისო, არათუ ვერ ებძვისო ეშმაკი, მიახლებაც კი არ შეუძლია მასთან. Εύχομαι όλοι να πάρουμε τη χάρη. გისურვებთ ყველას და ვისურვებთ ყველასთვის, რომ ყველას მიგვეღოს საფრთხო მადლი, Ως βαπτισμένοι στο όνομα της Αγίας Τριάδας. რადგან ვართ წმინდა სამების სახელით ნათელღებულნი ყოველნი. Αμήν. Εδώ χαρίζουμε στον ναόν μια გვინდა εικόνα ამ της ტაძარს Παναγίας ჩვენი της Εσραυλένης. სამასორო გადაგწეთ დაკლული Μία εκ των ხატის επτά ასლის. θαυματουργών εικόνων της Μονής. ერთი 7 სასწაულმოქმედ ხატთაგანი ჩვენი მონასტრისა. Ακριβές αντίγραφο μεταφέραμε και στον Μπλε Μοναστήρι κατά την παραμονή μας εδώ. იმ ხატის დაკლულის ზუსტი ასლი მოვაბრძანეთ რამდენიმე დღის წინ ლურჯ მონასტერში. თქვენ უფრო მცირე. მამა გიორგის გადავწევთ. Πάτερ Γιώργη με την πάρετε αυτή για να την έχετε στον ναό. გთხოვთ მამა გიორგი შეინახოთ ეს ხატი და ჩვენი ახლობლის სამახსოვროდ გქონდეთ.
და მამა ივანეს რომელიც შეუძლოთ არის ეხა წინამძღვარს გთხოვთ ეს ჩვენი ზეთი გადასცეთ. ეხა ვაზიარებთ და მე უნდა წავიდეთ.